რო არის ბედნიერება? ადამიანების უმეტესობას, როდესაც ვეკითხები რა ჭირდება ბედნიერებისთვის, ხშირად ისინი პასუხობენ, რომ მათ ჭირდებათ მეტი დრო. ეს არის ფუნდამენტი, რომელიც მართავს ცვლილებებს, ქმედებებს. ფაქტიურად ეს არის შედეგების იდენტიფიკატორი. დრო არის ფუნდამენტალური კონცეფცია, ჩემი აზრით, რომელიც დამოკიდებული არის ინდივიდის აღქმაზე. ზოგადად ბიზნეს გარემოშიც დრო არის ეს ცვლილებების განხორციელების ერთადერთი გზა, რომელიც ჩემთვის აბსოლუტურად იდეალური განმარტებაა და ძალიან მომწონს და დავამატებდი აქვე, რომ დროის ერთადერთი საზომი არის შედეგები. დევიდ ალენი. დევიდ ალენს აქვს საკუთარი თეორია, როგორ მართო დრო ეფექტურად. ჩვენ ყველას გვაქვს 24 საათი ერთი დღის მანძილზე და მისი თეორია გასწავლის, როგორ მართო უფრო ეფექტურად შენი პერსონალური დრო, შენი პროფესიული დრო, როგორ მიაღწიო შენთვის მნიშვნელოვან მიზნებს ცხოვრებაში, როგორ გახადო სამუშაო უფრო პროდუქტიული, უფრო ეფექტური. რა თქმა უნდა, დევიდ ალენი, მსოფლიოში აღიარებული ტრენერი, კოუჩი, რომელიც ძალიან ბევრ ორგანიზაციაში თან მუშაობს უფრო მეტი შედეგების მისაღწევად, ანუ დროის უფრო ეფექტურად სამართავად თუ გამოსაყენებლად. შევძლებ უფრო უკეთესად ვისწავლო დროის მართვა. მაქვს ბევრი გეგმები ცხოვრებაში, პროფესიული კუთხით, პირადი კუთხით, და ეს ზოგჯერ სტრეს მიქმნის ცხოვრებაში. არ ვიცი, როგორ მოვასწრო ჩვენთვის მნიშვნელოვანი მოვლენების და საქმეების განხორციელება. იმედი მაქვს, რომ დევიდ ალენის მასტერკლასის შემდეგ შევძლებ, რომ ნაკლები სტრესით ვიცხოვრო, უფრო ეფექტური გავხდე, უფრო პროდუქტიული გავხდე. კიდევ უფრო თანამედროვე ბიზნეს გარემოზე მორგებული რჩევები მოვისმინო, როგორ უნდა გადავანაწილოთ ჩვენი სამუშაო დრო უფრო მეტი შედეგების მისაღებად. დარწმუნებული ვარ, ყველა ის ადამიანი, ვინც ამ ტრენინგს დაესწრება, თავის დროს უფრო ეფექტურად წარმართავს.